საქართველოს ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ოქრუაშვილმა ახალი პოლიტიკური მოძრაობა სახელწოდებით გამარჯვებული საქართველო დააფუძნა. ოქრუაშვილთან ერთად პოლიტიკურ მოძრაობაში გუბას სანიკიძე, კოტე კემულარია და ვალერი გელბახიანი არიან. მათი თქმით, ახალ პოლიტიკურ გაერთიანებაში იქნებიან როგორც ახალგაზრდები, ასევე გამოცდილი ადამიანები და ძველი პოლიტიკოსები. Ძალიან ბევრი გაბრაზებული ადამიანების დიდი მოძრაობა. Იმ ადამიანების, რომლებსაც უკვე გაუსაძლისად მიაჩნიათ დღეს ქვეყანაში მდგომარეობა. Თანამშრომლობის კუთხით წერან გუბაზმა საკონსულტაციო საუბრად და კიდევ ერთ დავამატებდნენ. Ჩვენ ასევე ვითანამშრომლებს ქართული ოცნების ნებისმიერ იმ წევრთან, რომელიც დაუპირისპირდება ბიძინა ივანიშვილს. Ასე რომ მათთვისაც თანამშრომლობის კარიერა ჩვენთვის. Ჩვენ გვაქვს საკმაოდ რთული გეგმა იმისთვის, როგორ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება. დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში, აი აქედან დღეიდან, ვაპირებს თბილისში და ძირითადად საორგანიზაციო სტრუქტურაზე მუშაობას. ჩვენ და კიდევ ბევრი სხვა ჩვენი თანამოაზრე გთავაზობთ. მეორე გზას, სადაც ჩვენ სამშობლოს ექნება განვითარების პერსპექტივა, სადაც საქართველო დაიბრუნებს კავკასიის მედროშის პოზიციას, სადაც ხალხი დაპურდება, სადაც გაგრძელდება რეფორმები და მოდერნიზაცია, სადაც ახალგაზრდებს ექნებათ ნიჭისა და შესაძლებლობების ასპარეზი, სადაც მოხუცებს ექნებათ სარჩო და დაფასება. Ახალი მოძრაობის ჩამოყალიბებას მალევე მოყვა შეფასებები პოლიტიკურ წრეებში. მართველი პარტიის გორის ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი აცხადებს, რომ ირაკლი ოქრუაშვილის რეიტინგი დაბალია და ის პოლიტიკურ პროცესებზე გავლენას ვერ იქონიებს. ჯერ ერთი პირველი ის არის, რომ ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებელი მამა სათავეებთან იდგა იმ ძალადობისა, რაც ნაციონალური მოძრაობა აწარმოებდა წლების მანძილზე, ამიტომ ხალხს ეს არ ავიწყდება. Da aram gonia didi gavlena. Ai saichua is da sapikralia is rom iset partiebtan gaertianda romitans aliansi me chota echos mibadis. მართველი პარტიისგან განსხვავებული მოსაზრება აქვს ოპოზიციას. ერთიანი ნაციონალურ მოძრაობაში ირაკლი ოქრუაშვილის პოლიტიკაში დაბრუნებას მიესალმებიან. ბექა ქორჩილავა იმედოვნებს, რომ ოქრუაშვილის მიერ დაფუძნებული მოძრაობა ხელისუფლების სატელიტი არ იქნება და ქვეყნის მშენებლობაში საკუთარ წვლილს შეიტანს. მიესალმები ახალ პოლიტიკური გაერთიანების შექმნას. ძალიან მნიშვნელოვანია ახალი გაერთიანების შექმნა საზოგადოებისთვის. იმედია, ეს არ იქნება ქართული ოცნების სატელიტი პარტია და ეს ნამდვილად იქნება ოპოზიციური გაერთიანება და დანარჩენს უკვე მოგვიანებით დავაკვირდები და შევაფასებ, თუ როგორ იმუშავებენ და რას გააკეთებენ. მაგრამ როგორც ასეთი ახალი გაერთიანების შექმნას მივესალმებით და იმედს ვიტოვებ, რომ ეს იქნება ოპოზიციური გაერთიანება. საქართველოს ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ოქრუაშვილმა ახალი პოლიტიკური მოძრაობა ოფიციალურად დღეს დააფუძნა. როგორც ოქრუაშვილმა განაცხადა, პარტია ივლისიდან რეგიონებში გავა და 2019 წლის ოქტომბრის ბოლოს ყრილობას გამართავს.